4 წელი. ჟორჟ სერა. Asnières, à la fin du მე-19 საუკუნის siècle, მიწურულს se donne ანიერის les airs de ზღვისპირა station კურორტად balnéaire. ითვლებოდა. Les bords de Seine sont მდინარე სენის agités par les ნაპირზე ნავით encouragements de la გასასეირნებლად foule მშფოთვარე venue ბრბო assister aux იკრიბებოდა. régates. მენავეთა Le კლუბის canopage საოცარი ne ადგილია. désencrit pas. Le შატო château იგივე était რესტორანი, transformé en restaurant, საშუალო ფენის საყვარელ très prisé ადგილად, par la bourgeoisie ცეკვებისა და qui მხიარული résonne au son საღამოების des balles et სავანედ des ითვლება. joyeuses soirées. Même les prostituées, აქ პარიზის déclarées პრეფექტისთვის ესოდან indésirables par le არასასურველი préfet de მეძავებიც კი Paris, თავ se sont შესაფარს réfugiées en ეძებდნენ. nombre dans la ville. En ce dimanche d'été 1893 წლის 1883, ზაფხულის il კვირა fait დღეს chaud მზიანი et de ამინდია nombreux Parisiens ont და pris მრავალი le train, პარიზელი მატარებლით l'omnibus ომნიბუსით ან ou le ტრამვაით tramway ანიერში pour გასართობად gagner les bords მიემგზავრება. de Seine, direction Asnières. C'est aussi la მხატვარი ჟორჟ destination სერა du peintre Georges ჩანახატების Seurat. წიგნაკით ხელში. Il observe ღიარულ გარეუბანში carnet de მდინარის croquis à la სანაპიროზე main თავმოყრილ vers les ხალხზე animés de დასაკვირვებლად cette banlieue მიიჩქარის. souriante. De retour dans კვირიდან son კვირამდე atelier პარიზში, parisien de la rue Chabrol, შაბროლის ქუჩაზე მდებარე Seurat თავის სამხატვრო utilise სტუდიაში, semaine სერა après სახელდახელო semaine ჩახატულ ces დეტალებს détails იყენებს saisis დიდი sur le დილოს vif შესაქმნელად, pour composer რომლის la სახელია grande toile qui ბანაობა synthétise ანიერში. justement une baignade à Asnières. Que რას voyons-nous? ვხედავთ? Un instantané d'un ჩვეული კვირა dimanche დღის კადრი, ordinaire რომელზეც avec ses მოცურავენი და bonheurs et მენავენი ses ჩანა. canoteurs. Mais les personnages თუმცა stylisés სტილიზებული et გაყინული figés ფიგურები paraissent raides, უძველესი comme des ძეგლების statues მსგავსად გახევებული არიან. construites selon les règles classiques. კლასიკური წესის მიხედვით Cette scène აგებული ეს triviale ჩვეულებრივი donne la სცენა curieuse ინტენსიურად impression de vibrer ვიბრირებს. intensément. En regardant ახლოდან დაკვირვებისას attentivement, შეამჩნევთ, on რომ découvre la ფერადი შტრიხების juxtaposition de დაპირისპირებით touches სურათი colorées უჩვეულოდ qui rendent ნათელია. le tableau inhabituellement lumineux. ამ L'utilisation ფერადი de ces touches შტრიხების colorées, გამოყენება, qui deviendront მოგვიანებით des კი freins, წერტილებად c'est la გარდაქმნა, grande სერას invention de დიადი Seurat. გამოგონებაა. Mais მაგრამ laissons ça ამაზე de côté მოგვიანებით. pour l'instant, ménageons ახლა კი les კარგად effets de დავაგვირდეთ l'artiste სურათს. pour nous pencher sur le tableau. Que nous რას გვეუბნება ის? raconte-t-il? Pour le découvrir, პასუხის nous მისაღებად, devons დილოს interroger les ელემენტები და éléments sur la მათი toile, მოძრაობა უნდა les gestes შევისწავლოთ. et les postures, percer les secrets de ამოხსნათ l'image სურათის et საიდუმლოება chercher ce qu'elle და გავიგოთ, raconte რას d'une გვიყვება ville, ქალაქის, d'un pays, ქვეყნის, d'une ეპოქისა და époque et მხატვრის d'un შესახებ. artiste. Seurat სერა peint des ხატავს hommes კაცსა et და de jeunes ყმაწვილებს, garçons qui se რომლებიც plaignent et ბანაობენ და s'amusent. ერთობიან. Parmi eux, de მათ შორის simples არიან travailleurs, უბრალო des მუშები petits და employés, ისინი, des ვინც ouvriers სენის venus სანაპიროს chercher la fraîcheur au bord de la გასაგრილებლად Seine და et profiter du დასამშვიდებლად calme ესტუმრდნენ. champêtre. Mais qu'ont-ils pu საით se არის მათი regarder dans მზერა la même მიმართული? direction? Même le მოწითალო petit ძაღლსაც კი chien roux au ყურები premier აქვს plan est დაწყვეტილი, sur le თითქოს qui-vive, მზადაა prêt à ადგილიდან მოწყდეს. bondir. Peut-être au regard ალბათ d'une რეგადას, régate ou une course ან d'aviron, ნიჩბოსანთა ou შეჯიბრს alors plus უყურებენ, loin, de l'autre côté de ან la გადაღმა rivière. რაღაცას აკვირდებიან. En face, გაღმა c'est მხარეს l'île de la Grande გრანდ Jatte, ჟატის კუნძული, sur laquelle des სადაც promeneurs კვირაობით ფეხით endimanchés მოსიარულენი marchent et სეირნობენ paraissent à და l'ombre ხის des ჭრდილში arbres. ნებივრობენ. Comme eux, მათ მსგავსად, Seurat სერაც observe თავისი l'île, მომდევნო les yeux ნამუშევრის tournés ობიექტებს vers le sujet აკვირდება. de son prochain tableau. Un dimanche სურათზე შუადღე après-midi გრანდ à l'île de ჟატეს la Grande კუნძულზე Jatte, კვირადღეს dans lequel ის il ახლად continuera à აღმოჩენილი développer ტექნიკის les განვითარებას techniques qu'il აგრძელებს découvre et და expérimente ექსპერიმენტებს ატარებს avec ნახატზე la baignade ბანაობა à ანიერში. Les deux tableaux ორივე სურათს partagent un ერთი élément bien თვალშესაქცევი ელემენტი reconnaissable, აერთიანებს. la barque et ნავი le drapeau სამფერიანი tricolore. დროშით. Abandonnons l'île de la გრანდ Grande ჟატის Jatte კუნძული au დროებით futur, დავივიწყოთ revenons avec Seurat და sur la მოცურავეებთან baignade. გადავინაცვლოთ. La posture des personnages ფიგურების exprime განლაგება l'inquiétude, სიმშვიდისა და et même ოდნავ l'effort de უდარდელობის nonchalance. განცდას ტოვებს. Mais à l'arrière-plan მაგრამ de ამ cette შვიდის scène სცენის d'apparence ფონზე bucolique et აურზაური და paisible აქტიურობა règne იგრძნობა. l'agitation. Le ჰორიზონტზე viaduc sur ვხედავთ, lequel როგორ passe le გადადის train მატარებელი barre ხიდზე. l'horizon. Les hautes cheminées ქარხნების d'usines საკვამურებიდან crachent შავი une კვამლი noire. ამოდის. En cette fin du მე-19 საუკუნის 19e ბოლოს siècle, la banlieue გარეუბნებმა s'est ტრანსფორმაცია transformée. განიცადა. La révolution ინდუსტრიული industrielle რევოლუცია connaît son მძლავრობს. apogée. L'ère du თანდათან temps დრო est au იცვლება. changement. Juste au-delà des სერას usines დახატული peintes par ქარხნების Seurat მიღმა à 10 10 kilomètres à კილომეტრში peine, პარიზის Paris სახეს a été იცვლის. transfiguré. En l'espace de 20 მხატვარი ans, le ქალაქის peintre a გასაოცარი vu sa ville ცვლილებების se შემსწრე transformer. გახდა. Au nom de la modernité, არქიტექტორმა და ქალაქის დამგეგმავმა ჟორჟ ეჟენ ოსმანმა perce 26 26 ბულვარი და ასობით იდენტური შენობა ააშენა. ხიდების რაოდენობა გაზარდა და ახალი საზოგადოებრივი დაწესებულებები შექმნა. et des parcs. L'hygiène ჰიგიენა connaît მოწოდების son სიმაღლეზეა. ampleur.
On célèbre les ინსტიტუტის travaux de გუმბათის Pasteur ქვეშ sous la coupole პასტერის de შრომა l'Institut. დაფასდა. Monsieur Messie Pasteur-მა a აჩვენა, démontré რომ que ფერმენტაციაზე les organismes ატმოსფეროში microscopiques გავრცელებული répandus dans მიკროსკოპული l'atmosphère ორგანიზმები sont არიან cause de პასუხისმგებელი fermentation attribuée და არა à ჰაერი, l'air qui n'en est que რომლითაც le გადაადგილდებიან. Les noms ამ de ces ორგანიზმების organismes სახელები sont très მრავალრიცხოვანია. nombreux et devront être ჩვენ définis გამოვიყენებთ et სიტყვა en partie მიკრობს. réformés. Le mot ამ microbe სიტყვას ayant ის l'avantage უპირატესობა d'être აქვს, plus court რომ et d'une მოკლე და ზოგადი signification შინაარსის plus მატარებელია. générale, et mon illustrami ეს Monsieur სიტყვა Littré, le საფრანგეთის linguiste ყველაზე de France კომპეტენტური le plus ლინგვისტის, compétent, l'ayant მისიე ლიტრეს approuvé, მიერაა nous დამკვიდრებული. La vie s'allonge, ქალაქ გარეთ გამსვლელთა les რაოდენობა progrès იზრდება. s'amplifient, la დედაქალაქის population de la მოსახლეობა capitale ორმაგდება. double. Au nom de la ჯანმრთელობის salubrité, le გასაუმჯობესებლად préfet Poubelle tente პრეფექტი პუბელი d'imposer ses თავის ცნობილ fameuses სანადველოთებს boîtes à ordures წარმოგვიდგენს. ménagères. Et les usines polluantes ქარხნებმა sont კი repoussées ქალაქიდან au-delà des უშორებით portes de la გადაინაცვლა. ville. Le revers de თუმცა la მეტრის médaille, მეორე მხარეს la pauvreté ინდუსტრიული extrême de la გარეუბნების banlieue სიღარიბე laborieuse. წარმოადგენდა. Rejetés en périphérie, მუშებს les ქალაქის ouvriers ბოლოში s'entassent dans des დროებით quartiers de ქოხმახებში taudis et de მოუყარეს cahutes თავი. précaires. Les petites პატარა bourgades ქალაქები, deviennent d'immenses ამჟამად დიდი dortoirs et გარეუბნები, sont considérés მაღალი comme des რისკის zones à ზონებად ითვლება. risque. Un député les décrit პარლამენტის ainsi. წევრი ასე აღწერს. Les barbares ბარბაროსები, qui menacent რომლებიც la société საზოგადოებას ne sont ებუნქრებიან, point au Caucase, ni dans კავკასიისა les და steppes de თათრების la სტეპებში არ Tartarie. უნდა ვეძიოთ. Ils sont dans les ისინი faubourgs de ინდუსტრიულ nos villes გარეუბნებში manufacturières. იმალებიან. La Arts bucolicouri anieri დაინდეს. En 1848, კონკურენტი მატარებლების გამო 1848 წელს მენავეებმა სარკინიგზო ხიდი გადაწვეს. En 1870, 1870 წელს პრუსიის არმიის შესაფერხებლად ქალაქის მცველებმა ხიდებს ცეცხლი წაუყიდეს. La gare fut détruite სადგური par les მტრის tirs ცეცხლმა ennemis. გაანადგურა. Un an plus tard, ერთი წლის les შემდეგ combats განიერთა faisaient à ბრძოლა nouveau კვლავ rage à გაიმართა. Asnières. La ville était tombée aux ქალაქი mains des მეამბოხეების insurgés de ხელში la commune მოექცა. et le მის commandant de la place დასაბრუნებლად de Paris სამხედრო mit 10 ძალებს jours 10 pour დღე reprendre la დასჭირდათ. ville. Au moment où ამ ce დროისათვის სერა საკუთარ ნამუშევარს სრულყოფს. Le train roule à ხიდები nouveau. აღადგინეს. On vient à Agnières მატარებლები pour se კვლავ reposer. მოძრაობენ. Ségayés dans ანიერში l'eau, კი ხალხი დასასვენებლად dormir მიდის. sur l'herbe. Au centre de la სერას toile de ფერწერული Seurat, ტილოს ცენტრში le jeune ახალგაზრდა garçon ბიჭი attire le ხვდება regard. თვალში. Il a le dos ზურგში rouge, მოხრილია. les épaules tombantes. ხრები ჩამოშვებული აქვს. Attitude relâchée ou რელაქსირებული fatigue პოზაა თუ დაღლილობა. extrême? Travaille-t-il dans l'usine à gaz იქნებ de იმ Clichy მხრჩოლავ comme ქარხანაში dans მუშაობს, la რომელსაც უკან ხედავთ. C'est possible. შესაძლოა. L'apprentissage მუშაობას ხომ ადრეული vers 10 ans 10 წლის ასაკიდან იწყებენ. et les journées de 12 სამუშაო heures დღე sont გრძლად longues. ეჩვენება. Des ouvriers toujours plus nombreux მანქანების sont მუშაობა nécessaires სულ pour უფრო მეტი tourner მუშა les სჭირდებოდა. machines. Le souci croissant მოგებაზე de ორიენტირება rentabilité მუშები transforme აქციათ les აღლითებად, travailleurs რომლებსაც en სამუშაოზე rouages აღარაფერი d'opérations qui გაიგებოდათ. le dépassent. Dans les usines ახალ nouvelles, ქარხნებში le bruit est საშინელი permanent. ხმაურია. La température est ზაფხულში élevée, ტემპერატურა l'été, მაღალია, glaciale ზამთარში l'hiver. ყინავს. On vit sous la menace d'une არსებობს chute de ნაწილების pièces. დაზიანების, ღვედების გაწყვეტისა თუ ზეთის გაცხელების საფრთხე. Coupon, ზოლას რომანის ხაფანგის პერსონაჟი კუპო მუხჩა უხრელად შრომობს. ჯუჯყის სამჭედლო ქურის ირგვლივ და მეტალის ნაგრეჯებზე უროების დარტყმის მონოტონური ხმები. Le progrès passe par une პროგრესს განიცდის idéologie როგორც ტექნიკა, technicienne et ისე rationaliste. რაციონალისტური იდეოლოგია. L'organisation scientifique du travail შრომის et მეცნიერული du ორგანიზაცია progrès devient ინდუსტრიული rapidement ქვეყნებისთვის un modèle მისაბაძ pour les მაგალითად pays იქცევა. industrialisés. Elle conduit à une ის division სამუშაოს extrême დეტალურად du ანაწილებს. travail et force les თანამშრომლებს, ouvriers, როგორც simples უზარმაზარი rouages მექანიზმის dans des უბრალო entreprises პატარა კბილანებს, mécanisées, à exécuter დროში des საგულდაგულოდ gestes გათვლილი savamment დავალებების calculés et განხორციელებას chronométrés. აიძულებს.
რაციონალიზებული განმეორებადი მეცნიერული ორგანიზება სერას დილოს ფერთა შტრიხებსა და წერტილებს მოგვაგონებს. იქნებ ხელოვანი თავისი ნამუშევრით მექანიზებული პროდუქციის იდეისკენ მიგვითითებს. მოდი კიდევ ერთხელ დავაკვირდეთ დილოს ბანაობა ანიერში. 24 წელს მიღწეული სერა ახალი ტექნიკის გამოგონების პროცესში გახდათ. რომელი ტექნიკის? ოპტიკური ხელოვნების მეთოდის გამოყენებით სერა პალიტრაზე ფერების შერევის გარეშე ფიგურებს გამოკვეთს და ფერთა კონტრასტს ქმნის. ის ქმნის პიქსელიზაციის მსგავს ეფექტს, რომელიც იმ დროისთვის ინოვაციური ნაბიჯი იყო. შტრიხთა პროპორციები და მათ შორის მანძილი იმგვარადაა გათვლილი, რომ თვალს ბუნებრივი სურათის აღქმისკენ უბიძგებს. ეს დეტალი, რომელიც დამკვირვებელს ყავისფრად მოეჩვენება, სინამდვილეში დიდი რაოდენობის წითელი ფერის, ლურჯი და ყვითელი შტრიხების ნაზავია. კამილ პისარო დი ორანრუელისთვის მიწერილ წერილში ხსნის, რომ ეს ტექნიკა მხატვარს საშუალებას აძლევს პიგმენტური ნაზავის ნაცვლად ოპტიკური ნაზავი გამოიყენოს, რადგან ოპტიკური მიქსტურა მეტად ინტენსიურ განათებას ქმნის. სწორედ ამ ტექნიკაზე ვისაუბრებთ. სერამ თავის სტილოში ეჟენ შევრეის ჰარმონიისა და ფერთა კონტრასტის პრინციპები ჩააგზავნა. შეშლილი სწავლულის გარეგნობის შევრეი ბრწყინვალე ფიზიკოსი გახლდათ, რომლის დაკვირვებებმაც დაადგინა, რომ ერთმანეთის გვერდით არსებული ორი ფერი გავლენას ახდენს გარემოზე და ცვლის კიდეცმას. როდესაც გვერდით დამატებითი ფერი თავსდება, ფერი ძლიერდება. როცა ერთმანეთში ირევა, ნადგურდება. სერას ინსპირაცია რუდის დიაგრამებიც იყო, რომლებიც სამ ფუნდამენტურ კონტრასტს განსაზღვრავს. დამატებითი ფერების განსაზღვრელი ჩრდილთა კონტრასტი, ხაზთა კონტრასტი, ჰორიზონტალურ ხაზთა შედარებითი დისტანციები და ტონთა კონტრასტი, რომელიც მრავალ ნახატში სცადა. კრიტიკოსები, მათ შორის ფელიქს ფენეონი, საუბრობენ დივიზიონიზმსა და თვითპუანტილიზმის შესახებაც კი. ეს პროცესი ხელოვნებასთან დაკავშირებულ მგრძნობიარობის ცნებას ეწინააღმდეგება. სერა ჰარმონიის კუთხით საუბრობს. ხელოვნება ჰარმონია, კონტრასტების, მსგავსების, ტონის, ელფერისა და ხაზების ანალოგია, დანახული დომინანტურ ნიშნად, რომელიც მღელვარე, შვიდ და სევდიან ილუმინაციათა გავლენის ქვეშ ექცევა. იმპრესიონისტებისგან განსხვავებით, რომელთათვის მთავარი მომენტალური გრძნობებისა და ემოციების ლაიტმოტივია, სერა საკუთარ სტუდიაში ტილოებს ჩანახატებისა და მეცნიერული დაკვირვებების საფუძველზე ქმნის. მობანავეთა ტილოზე მუშაობისას სერა ანიერში მიდის. ზეთის საღებავებით პატარა ჩანახატებს ქმნის, რომელთაც კროქტონს უწოდებს. ამით მის მეხსიერებაში საგულდაგულოდ ინახება მომავალი ნაშრომების დეტალები. ჩანახატებს ის თავის სახელოსნოში კედლებზე აკრავს და ტილოზე მუშაობისას დამხმარე მასალად იყენებს. ზეთის საღებავებით საერთო ჯამში მან შექმნა 10 ჩანახატი და 14 ესკიზი. მხატვარი ანიერში საერთნობისას დეტალებს აგროვებს, ზოგს ინახავს, ზოგს იშორებს. ამგვარად სცენაში მობანავე ცხენები თავდაპირველ ჩანახატებში არსებობდა. საბოლოო ვერსიიდან კი გაქრა. ზოგიერთი დეტალი გამოგონილია, მაგალითად ბალახზე წამოწოლილი კაცი. ეს ტილო საგულდაგულოდ შესწავლილი და შერჩეული სცენების სინთეზია. არავინ გახლდათ სერაზე სერიოზული, პედანტური და მეწვრილმანე. უკარება და არაკომუნიკაბელური მუსიკული ქრისტეს სახით. ამ სიტყვები დაახასიათა სერა მეგობარმა. სხვები ამბობდნენ, სიმპათიური ყმაწვილი, რომელიც საკუთარმა ხელოვნებამ იმსხვერპლა, რომელსაც სურდა ტექნიკის გაუმჯობესებით ფაქიზი ხედვისთვის რეალობის ფრთები შეესხა. მხატვარმა ალბერტ დიუბუა პიემ ხოტბა შეასხა.
Sera, c'est lui qui m'a მან გზა enseigné. Je გამიკაფა. lui dois tout. მასთან ვალში ვარ. Son sens de l'ordre, წესრიგისა და დისციპლინის მისეულმა აღქმამ ჩემზე ღრმა შთაბეჭდილება დატოვა. Par Sera სერას წყალობაა, et grâce რომ à ფერწერა Sera, j'ai შემიყვარდა. adoré la peinture. Quand elle écrivait წერალი Maurice მორის ბობური Beaubourg, ამბობდა. il le trouve très bien, ღირსეული modeste პიროვნებაა. et simple. თუმცა Mais მეცნიერებისა და à tel point ქიმიის de la ხელოვნებაში nécessité et de la გამოყენების suffisance აგვიადებულმა de la იდეამ და science ამ et de la სფეროების chimie dans შეთევსებამ l'art que j'en საკმაოდ restais გამაოცა. ébloui. Né à Paris სერა en 1859 1859 წელს პარიზში დაიბადა. Sera montre მან très ხატვის vite ნიჭი des მალევე dispositions გამოავლინა. pour le dessin. Élève au Beaux-Arts, როდესაც il სახვითი reçoit ხელოვნების un choc მოსწავლემ პირველად lorsqu'il იხილა découvre les პისაროს, impressionnistes დეგასა და et se მონეს trouve ნამუშევრები, face aux toiles de Pissarro, მაშინვე მოიხიბლა. Degas et Monet. Il a 21 სერაც ans, მათ მსგავსად comme სურდა il veut ფერწერის trouver ახალი une ტექნიკა nouvelle შეექმნა. manière de peindre. Il ის apprécie არაერთხელ aussi შეხვედრია les traits classiques Puvis de fresques Chavannes. allégoriques de Puvis de Chavannes qu'il და მის rencontre à კლასიკურ plusieurs reprises. ალეგორიულ ფრესკებს აფასებდა. Une baignade à un ნახატს air sur ბანაობა Paris, ანიერში à doux pays. ხშირად ადარებდნენ შავანის სტილოს ბედნიერი ქვეყანა. Une toile qui est ის exposée au დამთვალიერებელმა salon de 1882 წელს პარიზის სამხატვრო სალონში იხილა. Avec la baignade, სწორედ ამ პერიოდში Sera იწყებდა calcule სერა chacun de თავის ses სტილოზე effets. მუშაობას, Il nous რომლის fait დროსაც rentrer de ყოველ plein pied ეფექტს dans cette წინას scène წართვლიდა. bucolique. მხატვარი ბუკოლიკურ D'abord par la სცენაში grandeur ტილოს imposante de ზომით la toile, გვითრევს. 2 mètres მისი სიმაღლე 2 მეტრი, et სიგანე ensuite კი en 3 mettant au მეტრია. premier plan ყურადღებას Borchardt, იქცევს მამაკაცი, l'homme რომელიც de dos ჩვენგან couché ზურგ dans შექცევით ბალახზეა un წამოწოლილი. gamin assis ყურადღების les jambes ცენტრშია dans l'eau ბავშვიც, préparé რომელიც à la ზის და peinture. ფეხები წყალში აქვს. Si l'on s'en tient aux lois de la უხეშად რომ perspective, ვთქვათ, ცენტრალური ფიგურა la taille de დანარჩენი ce ფიგურების personnage ზომებთან central შედარებით est ცოტა légèrement არაპროპორციულია. disproportionné par rapport aux autres. Le talus d'air ოდნავ ამოზნექილი devient un ბალახიანი სანაპირო observatoire დაკვირვების un peu წერტილი surélevé. ხდება. Il divise ის სურათს l'image en ორ deux ნაწილად parties ყოფს. distinctes, la terre მიწისა და წყლის. et l'eau. Le tas de vêtements posés თვალში sur გვხვდება l'air ბალახებზე attire დაწყობილი l'attention. ტანსაცმელი, Chemise blanche, თეთრი მაისური, pantalon sombre, მუქი chapeau de შარვალი და paille, ჩალის კუდი. des habits du dimanche. რაჯობია კვირადღეს, რომელიც ახლახან დასვენების დღედ გამოცხადდა. Le choix du jour chômé fut მუშათათვის l'objet d'un დასვენების long დღის débat. არჩევა დებატების საგანი გახდა. Depuis la Révolution, les რევოლუციის artisans შემდეგ et les ხელოსნები და ouvriers მუშები avaient სენ-ლენდის, saint ანუ წმინდა lundi, ორშაბათს éviter le აღნიშნავდნენ. discours des Lumières. Mais la bourgeoisie საშუალო ფენა და existe ეკლესია et ამ n'entend იდეას pas ეწინააღმდეგებოდა. Elle voit dans le სენ-ლენდი Saint-Lundi მუშებს une პოლიტიკური occasion de შეხვედრების réunion ან politique კაბარეებში et de გართობის débauche des საშუალებას ouvriers dans les აძლევდა. cabarets. Le jour de la ამგვარად messe იდეოლოგიურ redevient peu à peu საფუძველზე le მასების jour de დღე repos. დასვენების Une საყოველთაო დღედ évolution, იქცა. somme toute idéologique. Que pense რას Sera ფიქრობდა de ამაზე cela? სერა? Il se garde bien მისი d'afficher ფერწერული ses ტილო prochains რეალობაზეა Son გამოჩარხული. tableau est ancré მაგრამ dans la მასზე არ réalité არის de son ასახული temps, სოციალური mais ne met pas en სიღატაკე. scène la misère sociale. Cependant, comme la თუმცა plupart სხვა des მხატვრების artistes მსგავსად, d'avant-garde, სერა il უერთდება fréquente les ანარქისტული anarchistes პრესის et ჟურნალისტებს, anarchistes qui რომლებიც soutiennent მხარს les ouvriers. უჭერდნენ მუშათა კლასის ბრძოლას. Il en aura connu des transformations. Il naît sous სერა une მრავალი ცვლილების dictature მომსწრე et გახდა. meurt sous une იგი république დიქტატორულ parlementaire. რეჟიმში დაიბადა და გარდაიცვალა Pendant les 30 ans საპარლამენტო que dure რესპუბლიკის sa დროს. courte vie, il aura connu une 30 guerre წლიანი contre la ცხოვრების Prusse. მანძილზე Il პრუსიის vécut la წინააღმდეგ Commune გამართულ ომსა და პარიზის კომუნას Il მოესწრო. doit monter les idées de ხედავდა gauche როგორ მძლავრდებოდა et assiste, მემარცხენეთა entre autres, იდეები, à l'avènement როგორ de la თავისუფლდებოდა liberté de პრესა la და presse, ასამბლეა, de réunion როგორ et მოიპოვეს du droit de იდეოლოგიური grève. თავისუფლება. Mais que font რას les აკეთებდნენ ouvriers მუშები dimanche? კვირაობით? Ils prient, ლოცულობდნენ, flânent, სეირნობდნენ, jouent au boule, ბოულს თამაშობდნენ, ან მეგობრებთან voire ერთად entre სვამდნენ. amis. À Paris, პარიზში, on se promène თავარ sur ქუჩებში, les grandes artères, ახლად გაყვანილ გზებზე, le long des კაფე allées ტერასების ombragées, გაყოლებაზე ცხენებით nouvellement სეირნობდნენ. percées, mais aussi dans ზოგს le parc. ბალახზე სადილობა და ოჯახთან ყოფნა ერჩია. Il y a ceux qui préfèrent ზოგი casser კი une სერას croûte sur ტილოზე l'herbe გამოსახული პერსონაჟების et se მსგავსად. promener en famille, ქალაქიდან გადიოდა, et ceux qui, comme და dans la toile საცურაოდ, de Sera, ნავით გასასეირნებლად ან et vont au bord de სათევზაოდ l'eau pour se მიდიოდა. baigner, canoter ou pêcher. Dans une partie de ერთ-ერთ campagne, ნაწარმოებში მოპასანი Maupassant წერს. écrit, En arrivant მისი au ედებომ pont de თქვა, Neuilly, ქალაქში ვართ. M. Dufour avait dit, და ამის გაგონებაზე მისი ცოლი ბუნების სილამაზის et sa მიმართ femme, მეტად à ce სენტიმენტალური signal, გახდა. s'était attendrie sur la nature.
სენის სანაპიროსთან მდებარე კაფეები ღია ცის ქვეშ ყოველთვის ხალხმრავლობით გამოირჩევა. აქ ისინი მეგობრებთან ერთად დასალევადან გასართობად იკრიბებიან. იქნებ სასადილოდაც კი, მაგრამ უმეტესი მათგანი საცეკვაოდ მოდის. მუშაქალებისა და კაცებისთვის კვირადღე საშუალებაა გვერდზე გადადონ თავიანთი სამუშაო დასაწყმელი. ღარიბები თავიანთ ყოველდღიურ ტანისამოს რამდენიმე აქსესუარით, შალით, მოხარგული წინსაბრით ან ჩალის ქუდით ახალისებდნენ. სერას ნახატზე ყველა ტიპის ქუდია წარმოდგენილი. ჩალის, ზარის მსგავსი ქუდები, ქვაბურა. რაც მიგვანიშნებს, რომ სენის სანაპიროზე განსხვავებული სოციალური ფენის ადამიანები იყრიდნენ თავს. აშკარად ხედავთ, რომ მთავარი ფიგურის გვერდით ბალახზე ჩალის ქუდი დევს. იმ პერიოდში ცურვისა და წყლის მოყვარულებში ის ძალზე მოდური გახლდათ. ზოგი მენავის ბრტყელი, ფარფლებიანი ქუდი ბაფთით იყო მორთული. პირველი პარიზელები მეზღვაურთა თავსაბურავებით იყვნენ შთაგონებულნი და მსგავს ქუდებს სენაზე სეირნობისას იყენებდნენ. ეს მამაკაცის საზაფხულო ქუდია. რენუარმა ის დახატა ფერზე რულტილოზე საუზმე მენიჩბეთა წრეში. პანაობა ანიერში ასახავს ცხოვრებას მდინარე სენის სანაპიროებზე. ეს იმ ეპოქის ფრესკაა. 50 წლის შემდეგ სერას დახატული სცენა აღარ არსებობდა. ანიერამდე ეტლით სამგზავროდ 4 საათი იყო საჭირო. 1827 წლის შემდეგ კი ეს დრო 45 წუთამდე შემცირდა. როდესაც სერა ნახატზე მუშაობდა, სარკინიგზო ქსელის დიდი ნაწილი აშენებული იყო და გარეუბნები სწრაფად ვითარდებოდა. შესაბამისად, სახლსა და სამსახურს შორის მანძილის გაზრდა შესაძლებელი გახდა. ანიერამდე მიმავალი 50 მატარებელი მგზავრებს არაჩვეულებრივად ემსახურებოდა. ამასთან კრიშის მოედნიდან გამგზავრება ტრამვაით ან ომნიბუსითაც იყო შესაძლებელი. ოჯახები ზედა სართულებსა და ღია პლატფორმებსაც თავსდებოდნენ. მესამე კლასის მგზავრობა ხმაურისა და მუჯლუგუნების გარემოცვაში. სერა ტილოზე მთელი წელი მუშაობდა. როცა 1884 წელს ნატიფი ხელოვნების სალონში წარადგინა, ჟიურიმ ერთსულოვანი ვერდიქტი გამოიტანა. უარყო. სხვა რა ეკნათ სურათისთვის, რომელიც არც კლასიკურ, არც იმპრესიონისტულ და არც სიმბოლისტურ მიმართულებას წარმოადგენდა. რომ აღარაფერი ვთქვათ ახალბედა პუანტილიზმის შესახებ. სერას სამხატვრო სალონიდან გარეცხულ სხვა მხატვრებთან ერთად უფლება მისცეს ნამუშევრები ტიულრის სასახლის გვერდის შენობაში გამოეფინა. მაგრამ სიდიდის გამო სერას ნამუშევარი ბარში გაგზავნეს. სადაც საბედნიეროდ კრიტიკოსმა ფელიქს ფენეონმა მისი ორიგინალურობა შენიშნა. სერას სისტემურ მიდგომას ის ასე აღწერს: კავშირი ყველა შეგრძნების ჰარმონიათა შორის. ერთი ბელგიელი დამკვირვებელი, ხელოვნების ავანგარდული წრის კორესპონდენტი გაოცებულია. ვერ გარკვეულა ვინ არის სერა, ხელოვნების ახალი მიმდინარეობის მესია თუ ცივით აღლითი. საბოლოოდ კი მას გულწრფელ, მოაზროვნე მხატვრად ახასიათებს, რომლის განსჯაც მხოლოდ დროს ძალუძს. ფელიქს ფენეონს აზრი ჩამოყალიბებული ჰქონდა. სერას ნამუშევარს იცავდა და მას მრავალ სტადიას უძღვნიდა. მეცნიერული თეორიების გამოყენებით პუანტილიზმის მიმართ კრიტიკულ მიდგომას ანეიტრალებდა. ის გახდა გმირი ახალი მოძრაობის, რომლის ცენტრშიც ადგილს სერა იკავებს. მათ პოლსინიაკი და კამილ პისაროთ შეუერთდნენ. პანაობა ანიერში თავისი სუბიექტური და მეცნიერული ტექნიკით მუდაოდ ასახავს ერთი ერის დასასრულსა და ახალი ერის დასაწყისს.
როგორც ჩანს, სხვა მხატვრებთან შედარებით, სერა ბევრად უფრო ადრე მიხვდა, რომ აწმყო პროგრესის მომხიბლავი, თუმცა ამავდროულად ულმობელი რელიგიისკენ მიიწერს. სხვა დანარჩენთან ერთად, ამ ძირეული ცვლილებების ნაწილი ხელოვნებაც უნდა ყოფილიყო. ახმოვანებდა მსახიობი ანი ზამბახიძე. გახმოვანებულია პირველი არხის მიერ.